ჯუნთა ერთად გაძლიერებული არის ასევე გვარდიის. შემდეგ იქნება ორიეთე ელემენტი წარმოდგენილი, სადაც იქნება ანები განლაგებული არის მარჯვენა ფლანგზე, განლაგებული იქნება სამი მეთვალთვალე. ეროვნული გვარდიის მე-10 ტერიტორიული თავდაცვის ბრიგადის 113 ტერიტორიული თავდაცვის ბატალიონის პირველი ასეულის რეზერვის პირველად შემადგენლობამ 8 დღის განმავლობაში განახორციელა შერწმული სწავლება და შეფასება ოცეულის საბრძოლო სროლებით. დასავლეთ სარდლობის მეორე ქვეითი ბრიგადის 22 ბატალიონის ალფა ასეული ტაქტიკური ჯგუფის შემადგენლობაში. ხაზი მინდა გაუსვა და აღნიშნო ის ფაქტი, რომ ტერიტორიული პრინციპით დაკომპლექტებული რეზერვისტების და საკონტრაქტო პროფესიულ ჯარისკაცებს შორის ასეთი დონის სწავლება ჩატარდა პირველად. სწავლების მიზანს რაც შეეხება, იყო სამხედრო ოპერაციების დროს ხარდამჭერი და უსაფრთხოების ოპერაციების ჩატარება და ასევე კოორდინირებული მოქმედებები. სწავლების პერიოდში რეზერვისტების მიერ განხორციელდა ბრძოლაში ჩართვის რაიონების ხარდაჭერა და გაძლიერება საშტატო შეიარაღებით. ბრძოლის ველიდან დაჭრილების ევაკუაცია, დიდგორი მედევაკის საშუალებით და ასევე ოპერაციის რაიონის, როგორც ფლანგების, ასევე ზურგის რაიონის მეთვალყურეობა. საბოლოო ჯამში სწავლება შეფასდა დადებითად და მიზანი სრულად იქნა მიღწეული. 22 ქვეითი ბატალიონის ალფა ქვეითმა ასეულმა განახორციელა საველე სწავლება ორფოლოს პოლიგონზე, სადაც მონაწილეობას ღებულობდა ტერიტორიული თავდაცვის 113 ბატალიონის პირველი ასეული, ასევე მონაწილეობა მიიღო ჯავშან ტექნიკამ და ტანსაწინააღმდეგო შეიარაღებამ. საბოლოოდ ასეულმა, ასეულის ტაქტიკურმა ჯგუფმა ჩაატარა ასეულის საბრძოლო სროლები, სადაც განახორციელა მოწინააღმდეგის განეიტრალება. რეზერვის პირად შემადგენლობასთან პირველი სწავლება ჩატარდა. აქედან გამომდინარე აღსანიშნავია, რომ ტერიტორიული თავდაცვის პირად შემადგენლობასთან შერწმულის პირველი სწავლება ჩატარდა. აქედან გამომდინარე ასეთი სწავლებები ხელშეუწყობს სამხედრო მოსამსახურეების მაქსიმალურად განვითარებას.